ისტორიაში პირველად ადამიანი თვარეზე 1969 წელს დაჯდა. ამ დროიდან კოსმოსური პროგრამა გრძელდებოდა და 1971 წლის 31 იანვარს NASA-მ თვარეზე ხომალდი აპოლონ 14 გაუშვა. ბორტზე ასტრონავტები სტიუარტ რუსა, ალან შეპარდი და ედგარ მიტჩელი იმყოფებოდნენ. მათი ამოცანა იყო თვარის გრუნტის შეგროვება, სამეცნიერო დანადგარების დაყენება, ლოკალური მაგნიტური ველების შესწავლა, თვარის ზედაპირის ფოტოგრაფირება და სხვა. ტონა მასის ხომალდი შედგებოდა გუნდური და მთვარის მოდულებისაგან. ფრენიდან 104 საათის შემდეგ ეს მოდულები განცალკევდნენ. თვარის მოდულში შეპარდი და მიტჩელი იმყოფებოდნენ. მისი გაშვება 12 წუთი და 44 წამი გაგრძელდა. აპარატი მთვარეზე 1971 წლის 5 თებერვალს დაჯდა. პირველი მთვარის ზედაპირზე შეპარდი გადავიდა. დაახლოებით 10 წუთის შემდეგ მიტჩელმა გრუნდის ნიმუშები აიღო, ხოლო შეპარდმა თვარის მოდულისგან 15 მეტრში ტელეკამერა დააყენა. ამის შემდეგ მათ ამერიკის დროშა აღმართეს. თვარის ზედაპირზე გასვლა 4 საათსა და 29 წუთს გრძელდებოდა, ხოლო მთლიანობაში მოდულმა თვარეზე 33 საათს და 24 წუთს დაჰყო. ყველა სამეცნიერო და ტექნიკური ამოცანა შესრულებული იქნა. ასტრონავტებმა 23 კილოგრამი ნიმუშები შეაგროვეს. ამან მეცნიერებს საშუალება მისცათ თვარის ზუსტი ასაკი დაედგინათ. ასევე მისიამ შეძლო აპოლონ 13-ის ავარიის შედეგად გამოწვეული ამერიკული კოსმოსური პროგრამის შერყეული პრესტიჟის აღდგენა.